დაუბრუნდით ეთერში სტუმრებთან ერთად წარსულის გახსენება იქამდე შეიძლება, ვიდრე ბოლომდე არ მივიღებთ შეფეგუებით და თვალებში უშიშრად არ ჩავხედავთ. ეს პროცესი ალბათ მტკივნეულიც იქნება და რთულიც. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. შეიძლება ვთქვათ, ეს ერთგვარი სამკურნალო ეფექტი აქვს იმ ფილმს, რომელიც გუშინ 16 ივლისს გამოვიდა კინოთეატრებში. გადაცემის მესამე ნაწილში ჩვენი სტუმრები არიან გოგა ხაინდრავა, რეჟისორი და გიორგი ნაკაშიძე, მსახიობი. პირველ რიგში მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ოცნებების სასაფლაო, ეს არის ფილმი, რომელზეც ვისაუბრებთ, და იმ ადამიანებს, ვინც ეს პერიოდი გამოიარა, კიდევ ერთხელ გაახსენებს ამ პერიოდს და ალბათ განსაკუთრებით საინტერესო იქნება ჩემი ასაკის ადამიანებისთვის, ვისაც ფიზიკურად არ ახსოვს ეს ყველაფერი და შევქმნის გარკვეულ წარმოდგენას. მაგრამ რაღაცა ორმაგი დანიშნულება მიიღო ამდენი წლის შემდეგ, ხო? მემიტომ რომ ახლა აქცენტი, არ ვიცი, მე ვფიქრობ ასე, რომ აქცენტი შეიძლება გაკეთდეს იმ ახალგაზრდა თაობაზე, ახალგაზრდა მაყურებელზე, ვისაც არ უნახავს, ვისაც მოსმენით აქვს მხოლოდ გაგონილი ეს ამბები და ვისთვისაც ეს არის მხოლოდ მონათხრობი და არა ვთქვათ რეალობა. არ შეიცვალა რაღაცა, აი ამ როდესაც ახლა ნახეთ და მე ვიცი რომ 92 წელს დაიწყეთ მუშაობა და რამდენიმე წელში დაასრულეთ, თუმცა მას შემდეგ დიდი დრო გავიდა. მე ვფიქრობ, პირველი რიგი ძალიან მნიშვნელოვანი რამე ითქვა ახლა, რომ წარსულის სწორად შეფასება არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მომავალში წარსულის შეცდომები არ დაუშვა და არ განიმეორო ის, რაც რამაც ბევრი უბედურება მოუტანა ქვეყანას. თავის დროზე დარწმუნებული ვარ, ეს მოვლენები სწორად რო შეფასებულიყო და საზოგადოებას გონიერი დამოკიდებულება რო ქონოდა ამ საკითხებისადმი, ჩვენ 2008 წლის აგვისტოს არ მივიღებდით, დარწმუნებული ვარ. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდა თქვენმა თაობამ, იმ ადამიანებმა, ვისაც ეს არ ახსოვს რეალურად, ნახონ პირველ რიგში, ნახავენ თავის მამებს. მე აი როგორც ნებისმიერი მოქალაქე საქართველოში, აი რაღაცა განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე 13-14 ივნის აი იმ შემართებამ, იმ ერთობამ ახალგაზრდების, რომლებიც აი დაუფიქრებლად შეუთანხმებლად უამრავი აღმოჩნდნენ იმ ადგილას, სადაც ქვეყანას უჭირდა და მე ჩვენ ვნახეთ უბრალოდ სამოქალაქო გმირობის, ეგ არის გმირობა, არის მარტივი საქციელი, უბრალო საქციელი, რომელიც შენ მოყვას, შენ თანამოქალაქეს აძლევს ამოსუნთქვის შვებას, ეს არის გმირობა. ზუსტად ისეთი სულისკვეთებით იყო აი ეს ახალგაზრდები წასულები აფხაზეთის ომში, ზუსტად ისეთი სულისკვეთებით, ესენი იყვნენ მოხალისეები და ფილმიც მათზეა. სამწუხაროდ მაშინ საზოგადოებამ არ აღიქვა სწორად მათ თავდადება, არ შეაფასა ისე როგორც ისინი იმსახურებდნენ ამას. წელს ამ დროს აი ამ ივნისში მოხდა პირიქით, მთელმა საზოგადოება მიხვდა რა მნიშვნელობის ნაბიჯი გადადგეს ახალგაზრდებმა, მათი თანგაწინვა რა მნიშვნელოვანი იყო ქვეყნისთვის და აჩვენა რა დიდი უფსკრული არის საზოგადოებრივ იყო და არის იმ საზოგადოებასა და ამ საზოგადოებას შორის ის საზოგადოება, რომელმაც ვერ დააფასა და ვერ დაინახა ეს თავდადება, ეს სულისკვეთება, ეს ასე ვთქვათ, არ ვიცი, უკიდეგანო გმირობა, რომელიც იმიტომ რომ შედარება სამხედრო თვალსაზრისით რა იყო მაშინ და რა არის დღეს, რეალურად შეუძლებელია. და დღეს ეს საზოგადოება ძალიან გაიზარდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უცებ დაინახა რა მნიშვნელობა ენიჭება ამ ერთობას, სამოქალაქო ერთობას და განსაკუთრებით ახალგაზრდებში, იმიტომ რომ ახალგაზრდებზე დგას ქვეყანა და მისი მომავალი. და მე იმედი მაქვს, რომ ეს ფილმი დაეხმარება საზოგადოების ორივე ნაწილს, უფროსებსაც და უმცროსებსაც, რომ სწორად გაეაზრონ რა იყო, სად ვიყავით და სად ვარ. მაკო აღნიშნა, როდესაც თამას წარადგენდა, რომ ფილმს შეიძლება ერთგვარი სამკურნალო ეფექტიც ჰქონდეს. შეიძლება ვთქვათ, რომ სამკურნალობად ალბათ იმკუთხეთ, რომ დაგაფიქრებს და რაღაცებს შეგაცვლევინებს. ალბათ, მაინც დიდი მადლობა მოწვევისათვის. ალბათ ხელოვნების დანიშნულებაც ეს არის, რომ კატარზისი გაანაცვლებინოს ადამიანს და ისიც რა არის ეს ფილმი ჩემთვის, ფილმზე უფრო დიდი რაღაცა რას გულისხმობ, რომ ეს არის ჩემი ცხოვრების ერთი დიდი ნაწილი, ძალიან ექსტრემალური. და ამ ნაწილიდან დღეს უყურებ ფილმს გოგას, ვისაუბრებოდი. აღარ არიან ერთი 11, 13, 14 კაცი დაღუპული სხვადასხვა მიზეზით, წარმოიდგინეთ. ეს გვი ფილმზე ზევით არის ჩემთვის რაღაცნაირად, სხვა შეგრძნება მაქვს აბსოლუტურად რა და რა თქმა უნდა, ყოველთვის რაღაცი მორალი უნდა ქონდეს იმას, რასაც აკეთებ რა. ამდენად გამოდის ის, არ ვიცი საზოგადოდ, მაგრამ
დანიშნულება ეს არის ხელოვნების და მე ძალიან გამიხარდება თუ მართლა ჩემი შვილის თაობა 21 22 23 წლის ადამიანები ისეთ მასიურად მივლენ ფილმზე და ნახავენ ამ ფილმს რა იმ ხოდა შორის ფილმი ჯარისკაცებმაც ნახეს ხო გუშინ პირველი დღე ზუსტად მე საერთოდ ვცდილობდი ყოველთვის და ეხლაც ამას წინათ შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის კურსანტებს ვაჩვენე გუშინ ჯარისკაცები და ოფიცრები დაუპატიჟეთ და ქალბატონ თინასთან მქონდა შეხვედრა და გადავწყვიტეთ რომ დავივლით იმ სამხედრო დაწესებულებებს ერთად, ну, სადაც შევძლებ მე, სადაც არა ქალბატონი თინა, ისედაც აპირებს ამის გაკეთებას, ხიდაშეს გულისხმობ და აუცილებლად უნდა ვაჩვენოთ, იმიტომ რომ ეს განუწყვეტელია, ეს არის ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ისტორია, ჩვენი სახელმწიფოს განვითარების სხვადასხვა ეტაპი. ამიტომ წინათაობის, ასე ვთქვათ, შეცდომები უნდა ისწავლოს მომდევნო თაობამ და არა მარტო შეცდომები, არამედ ის, ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზული მაგალითები. ყველაზე მეტი გული რაზე მწყდება? 100 კაცი რო გავაჩერო დღეს ქუჩაში, მე დარწმუნებული ვარ, ვერც ერთი ვერ გეტყვით აფხაზეთის გმირის გვარს. ვერც ერთ ადამიანს ვერ გაიხსენებენ. 30,000 ადამიანამდე დაიღუპა ორივე მხრიდან და მე არასოდეს არ ყოფდი ამ მხარეებს ერთმანეთისგან, თქვათ, და არა, როგორ შეიძლება, რომ წელიწად ნახევარი ქვეყანა ომობდა და ამ დროს გმირები არ გაჩენილიყვნენ. აგერ ვნახეთ ჩვენ, ასე ვთქვათ, ისიც ძალიან სერიოზული საფრთხე იყო და შეიძლება განსაცდელში ჩაიყენეს თავი იმ ახალგაზრდებმა, ვინც იქ მივიდნენ, მაგრამ ეხ წარმოიდგინეთ ისინი სად წავიდნენ და როგორ შეიძლება თიო გაბუნია მაგალითად ჩვენი თაობის კაცი ტამეშის ოპერაციის დროს, როცა რუსებმა დესანტი გადმოსვეს, ორივე ფეხში დაჭრილი დარჩა და როდესაც მოწინააღმდეგე მოვიდა, ხელყუმბარა აფეთქა. თვითონაც დაიღუპა და მტრებიც გაიყოლა თან. ამ ადამიანის ცხოვრება ცალკე ვის ახსოვს თეო გაბუნიას გვარი, ან ავთო იოსელიანის, რომელიც ავთუშა მაგაზე სცენარიც მაგ დაწერილი, რომელმაც ასევე ოპერაციიდან დაბრუნდნენ და 1-15 კაცი იხდიდნენ აი ამ სამხედრო აღჭურვილობას და იმას, რა ქვია, ხელყუმბარას მოძრა ის ჩეკაქვია და დავარდა იატაკზე და ერთ ოთახში იყვნენ, ყველანი დაიღუპებოდნენ და დააწვა ზემოდან და მარტო თვითონ. ეხა რატო ეს გვარები ხო ხალხმა უნდა იცოდეს? იმიტომ რომ ეს არის მაგალითები, რომელზეც უნდა გაიზარდოს თაობა, რომელმაც უნდა იცოდეს, რომ ყველაზე ძვირფასი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის შენი სამშობლო. იმიტომ რომ ეს არის შენი დედა, мама, წინაპრები, მომავალი, ძმები და ასე შემდეგ. თქვენ ფილმში რეალური გმირები არის ხო? მე მიტომ რომ დოკუმენტური მასალაც არის გამოყენებული, რომ დაუბრუნდეთ 1992 წელს და ფილმის შექმნის ისტორიაც გვაინტერესებს, ბუნებრივია. დოკუმენტური მასალა პრაქტიკულად თითქმის არ არის, ძალიან ცოტა და ისიც ყველა კადრში ჩანან ის ადამიანები, ვინც მე ფილმში მთავარ როლს თამაშობენ. ამაშია თავისებურება ამ სურათის. ერთადერთი პროფესიონალი მსახიობი იყო გიორგი, მაგრამ მაგასაც ვერ ვეტყვი, იმიტომ რომ აი ეს ასე ვთქვათ კათარს, აი ის პირველი გიორგი, პირველ კადრებში და ბოლო გიორგი ჯერ მსახიობურად აბსოლუტურად სხვადასხვა, ასე ვთქვათ, შესრულება ამ თვალსაზრისით, რომ პირდაპირ ჩანს ოსტატობა გიორგის, მაგრამ ეს სხვა კაცი დაბრუნდა იქიდან. то ის რა ჩვენ იქ ნახეთ ამ დროს ჩვენს გარშემო, ეს არის რეალური ყოფა, რეალური ადამიანები, ოღონდ ყველაფერი დავდგით. ყველაფერი იყო მხატვრული ფილმის პრინციპით გადაღებული, თუმცა თვითონ გარემო იმდენად რეალისტური გარემოა, რომ არა მარტო საქართველოში, არამედ თქვა ფილიპ კაუფმანი არის ოსკარის ნომინანტია ორგზის და ფესტივალზე ერთად ვიყავით, მისი ფილმიც იყო წარმოდგენილი ჩემის და მომიტრიალდა და მითხრა, რომ აი ის დავკარგეო რა, იმის შეგზნებაო, სად არის რეალობა და სად არის კინოა და მეთქი სუ კინოა, მეთქი ფილიპო, რეალობა მხოლოდ გარშემოა, თორე დანარჩენი მეთქი ყველაფერი დადგმულია, ყველაფერი დადგმულია, ოღონდ დადგმულია იმ ადგილებში პირდაპირ, თქვათ, იქ ერთ-ერთი ოპერაცია დასაწყისში რითიც იწყება, ლაბრის ოპერაცია, ის დამთავრებული არ იყო, ჯერ კიდე ბოლავდა ყველაფერი, როდესაც ჩვენ ავედით და აი იმ ადგილებში ვიღებდით პირდაპირ. და ჩვენ მეგობარი დაიჭრა სხვადასხვა სამადაღების დროს ვაჟა გაგუშაძე და ხო, აი კადრი, როდესაც მიდიან საავადმყოფოში ვაჟი და ნამდვილად დაჭრილი არის რა, ერთ ფილმში გადმოვა და ის კადრი, სადაც ვახო მოკლესო რო იძახიან, ეს ვახო მებძოლი იყო, მართალია ჩვენი ჯგუფის წევრი არ იყო, ვინც ჩავედით, მაგრამ მე იმდენი დაგვიახლოვდა, რომ აღარ გჩორდებოდნენ. ჯერ ეს ერთი ღამის გადაღებების დროს, როდესაც აი სარდაფში ხდება გიორგი და ბაჩოს ხედან ერთად, იმ გადაღებების დროს გარშემო იდგა
დაცვა აცეპლენი სამხედროები ჩვენი იდგნენ იმიტომ რომ ისეთ ადგილებში ვიღებდით რომ რამდენჯერმე კი დღეში რამდენჯერმე გვიხდებოდა დაცვა იმიტომ რომ სროლა ხდებოდა და ასე ვთქვათ ეს თავისებურად მე არასოდეს არ თვლი ამ ფილმს ჩემ თავს ამ ფილმის ავტორად მე ვარ შემსრულებელი ღმერთმა ინება რომ ეს ფილმი გაკეთებულიყო იმიტომ მინდა რომ ახალგაზრდებს მიმართო და უთხრა რომ ნახონ იმიტომ რომ ჩემი პატიმოყარეობა ამ ფილმით როგორც რეჟისორის დაკმაყოფილებულია დიდი ხნის წინ 24 ფესტივალზე იყო ეს ფილმი და 6 ფესტივალი მოვიგე მეტი ეხლა ერთმა კინომ რა უნდა მოიტანოს მაგრამ მე ვფიქრობ რომ კინოს იქით რაც გიორგი მთქვა იქ უამრავი 5000 კაცამდე მყავს გადაღებული ის ადამიანები ვინც იქ იყვნენ სინამდვილეში ვინც იბძოდნენ ვინც თავის სამშობლოს იცავდნენ იმათი შვილების თაობაა დღეს და მე ვფიქრობ რომ მათთვის სასიამოვნო იქნება საკუთარი მამების და თუ გინდ მეგობრების მამების ნახვა თუ დღეს მაინც ექნება ის დაფასება რომელიც სამწუხაროდ თავის დროზე სათანადო არ იყო როგორც თქვენ იმიტომ რომ მაშინ ყველა შერაც მაშინ შეშინებულებმა არ შეშინებულები შერაცხეს იმებად მორფინისტებად ყაჩა მაშინ ისეთი ისე რომ აი თითქოს იქ მარტო ცუდი ბიჭები მიდიან და აქ კარგი ბიჭები რჩებიან და ამიტომ სპირიქით იყო იქ აი ბიჭები მიდიოდნენ ეხლა შეიძლება ბედის უკუღ მართობა მათი ცხოვრება გაამრუდა ან არ გაამრუდა უამრავი ეხლა იქ უამრავი იქ ნამყოფი კაცი დღეს ისეთ წარმატებულია კიდე მეცნიერებაში კიდე მედიცინაში კიდე რაღაც სხვა დარგში რომ სამაგალითო უბრალოდ ისინი არ ლაპარაკობენ თავის თავზე მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ საზოგადოება უნდა დაევიწყოს ისინი საფრანგეთში იყო ფირიხოთ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში 10 წელი შეხვათეშორის საფრანგეთი იყო ქვეყანა რომელმაც ყველაზე კარგად მიიღო ეს ფილმი თუმცა ეხლა მომაში იყო თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ნიუ-იორკში და სამჯერ აჩვენეს ბერლის უნივერსიტეტში და რა ვიცი ამერიკაც მაგრამ საფრანგეთი იყო ერთ-ერთი იშვიათი ქვეყანა სადაც ეკრანებზე გავიდა ფილმი იმიტომ რომ იქ არის პატარა კინოთეატრების ესეთი საავტორო ფილმების კინოთეატრები 40-კაციანი დარბაზებით და იქ იყო ეს ფილმი ნაჩვენები და რამდენიმე რაღაც სხვადასხვა ფორუმზე და მაშინ ნეგატივი ჩავიტანე იქ იმისთვის რომ ფრანგული ვერსია გაეკეთებინათ ამ ფილმის და მადლობა ღმერთს რომ ჩავიტანე და მეორე დარჩა ცოტა ხანი და მეორე დარჩა და 10 წელიწადზე მეტი იქ იყო და მადლობის მეტი რამე თქვის ფრანგულმა მხარემ ნუ აი ძალიან კარგად ასე ვთქვათ ძალიან პატივი დამდომე და ამ ფილმს შეგვინახა 10 წელი და მე აქ საქართველოს ფილმში თუ გახსოვთ საცავი დაიწვა და დაიწვა ორი კოპია მქონდა ამ ფილმის პოზიტივი მაშინ ეხლა ციფრული მატარებლები არისო ამიტომ ფირზე ხდებოდა და რეალურად დაახლოებით 12 წელიწადი არც ერთი კოპია ამ ფილმის არ არსებობდა ეხლა იმაში ინტერნეტში ტრიალებდა რაღაცა კატასტროფული კოპია ეს პირატი ხო პირატული ვერსია პირატული ვერსია ეკრანიდან გადაღებული სამოყვარულო კამერით და ბევრს აქვს ის კოპია ნანახი და ის ვარიანტი და მინდა უთხრა რომ ეს სადა მიწა არანაირ კავშირში ეს იმასთან რაც რეალურად ფილმში ამიტომ რომ ეხლა ჩვენ როგორც ავტორებს იმის პრეტენზიაც გვაქვს რომ ფილმათაც საინტერესოა და გადაღებულიც საინტერესოა შეთაშორის ყველგან თუ სადმე იყო ასე ვთქვათ ამაზე ლაპარაკი და უამრავი პუბლიკაცია იყო New York Times-ში იყო Munch-ში იყო ძალიან ბევრში იყო იქ ყველგან აღნიშნული იყო რომ აი საოპერატორო ხელოვნება იმიტომ რომ ძალიან კაი სკოლის წარმომადგენლები მუშაობდით 4 კაცი ერთად მეც ვიღებდი იქ ბევრ ეპიზოდებს ლევან პაატაშვილის სკოლა და აი გამორჩეულია მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ამის ეს არის გამოსახულება და რა თქმა უნდა ნიაზდე ასამაძის მუსიკა იმიტომ რომ ნუ ნიაზმა აი მართალია ჩვენთან ერთად იქ არისო მაგრამ ისეთი შეგრძნება მქონდა რომ ჩვენთან ერთად იყო იმიტომ რომ აი გულში გაატარა ეს მუსიკა და ეს ძირითადი მთავარი მოტივი მე ვფიქრობ რომ აი საერთოდ უკდავი ის არის რა ქვია მელო რა ვიცი კომპოზიცია ნამდვილად. გიორგი, შენც მინდა გაიხსენო ის 90-იანი წლები და გადაღებების პროცესი ბუნებრივია. ალბათ არსებობს გამორჩეული და დასამახსოვრებელი როლები, თუმცა შეკითხვა ჩემი ასეთი იქნება. გიწევდა რეალურად თამაში თუ როგორც ბატონმა გოგა აღნიშნა, ეს იმდენად რეალისტური გარემო იყო, რომ თამაშიც კი არ გიწევდა და ეს ბუნებრივად გამოდიოდა ყველაფერი. აი ეს არის რა თქმა უნდა რეალობას, რომელიც შენს იგული ხდება, იმას თავისი ნებისყოფა აქვს, ასე პროფესიონალურად ასე ქვია მაგას. ის მოქმედებს, ის აუცილებლად შენზე რაღაცა გავლენას არ არსებობს, სოციალური არსება ხარ და ის თავისთავად ხდება, მაგრამ
ჩვენი პროფესია მაინც სტრუქტურა არის და აი გოგო გასთმის არ იყოს, ყველაფერი დაგეგმილია რა, ესე არ არის სპონტანიკა, რაღაცა სცენებში შეიძლება მასიურ სცენაში პროვოცირება მოეხდინა, თქვა რაღაცა კონკრეტული სიუჟეტის პატარა, თქვა აი თოფი დადის გმირი აქეთიკი და ყველა ეკითხება რა თოფია, იმიტომ რომ თოფი იქ ისეთი ამოვარდნილი ობიექტი იყო მთელი სიტუაციიდან, რომ აი ეს პროვოკაცია თქვა ძალიან მარტივი და გენიალური, მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ ამას არც ჭირდებოდა დადგმა, უბრალოდ დააყენეს კამერა, ჩუმად დააყენეს ადღეს და გამატარეს იქ შუა ოჩამჩირის ცენტრში და ყველა დამესია ხალხი რაღაცა, ნუ აი მაგალითად ეს არის ერთ-ერთი და ჩვენთვის ეს არის აი კიდევ ერთხელ გეტყვით რა, ეს არის მოქალაქეობრივი პოზიცია, მოქალაქეობრივი რაღაცნაირად ვალი, პროფესიული ვალი, რომ აი შენ სამშობლო სადაც უჭირს ღმერთმა მაჩუკა ეს, რომ მოხდი იქ და მოხდი საქმით და რაღაცნაირად ისტორია შევეცადეთ, რომ შემოგვენახა ის ადამიანების ვიზუალური გარემო. ჩემთვის ამ ფილმს აქვს ყველაზე მთავარი, რაც არის უხილავი ენერგეტიკა, აი რაღაც მეტალის ენერგია აქვს რა, აი თუ სახიერად ვიტყვით რა. ორი წუთი არ ვიცი რა. ეს ცოტა დრო თუ გვაქვს, ორი ძალიან საინტერესო. პირველი მინდა გითხრათ, რომ აი სარდაფის სცენა, სადაც გიორგი თამაშობს სახიობურად, მე ვფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ნათამაშების სცენა საერთოდ ქართულ კინოში. მე რომ მკითხო, იმიტომ არა, რომ ეს ჩემ ფილმშია. ნებისმიერი ადამიანი, ვინც ნახავს 40 წუთი ფილმის, მიდის ორი კაცი სხედან სარდაფში. ეს არის ურთულესი. არანაირი მოქმედება არ არის. ორი კაცის ის ერთმანეთის პირისპირ და მომაკვდავი ბიჭი უწევთ იმაში დაჭრილი. და ეხლა სამი დღე თამაშობენ. ეს არის, არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, ოსტატობა ჭირდებოდა და ყველა ვინც ნახავს და საერთოდ ძალიან ხშირად იყო ამ თემაზე საუბარი, ყველას უკვირდა რა დონეზე არის ეს გაკეთებული, მით უმეტეს რომ პარტნიორი გიორგის ყავდა აბსოლუტურად გამოუცდელი ბაჩო ბაჩუკაშვილი, რომელსაც საერთოდ არანაირი კავშირი არასოდეს კინოსთან არ ქონია და გიორგი დამეთანხმება, რას ნიშნავს პარტნიორი ესე დროს. იმიტომ რომ ეხა ძალიან და მეორე ამ როცა ამ კადრებს ვიღებდით, ჩავიკეტეთ ჩვენ სამნი, ძალიან პატარა ადგილი იყო, მართლა კი ბისქვეშ გადავიღეთ ის რეალურ დამწვარ სახლში, არავის არ უშვებდი ჩიგნით, ნაბზანები მქონდა რომ არავინ არ შემოყოს თავი, იმიტომ რომ ნუ ისეთი განწყობა იყო საჭირო, სამი დღე იქ ვიჯექით, არ გამ არ ჭამდით, არ სვავდით და ვიღებდით ამ სცენას და ბოლო შემაწუხა ასისტენტმა, მეუბნება გამოიხედე, მეთქი რა ხდება, ძალიან გაბრაზებული გავიდა, მეუბნება რო არ გაჩვენო არ შეიძლებაო, ღამე ვიღებთ, წვიმა მოდის, სადღაც ტამიში ოჩამჩირიდან დაახლოებით 8 კილომეტრი, აქეთ აფხაზური პოზიციები, აქეთ ქართული და შუაში არაფერი, დიდი ოკეანე სიბნელის და შუაში არის განათებული ისენი დგას რა, გასანათებელი ხელსაწყოები და კინო ჯგუფი, წარმოიდგინე სიგიჟე სრული ასტრალი რა და მაჩვენებენ ორ ბიჭს, რომელიც გამოვიდა ლაბრიდან 26 დღე იჯდნენ სარდაფში, იმიტომ რომ შეტევის დროს ვერ მოასწრეს გამოსვლა, ჭამდნენ გამხმარ ნიორს და გამხმარ პურს და ზუსტად ამ ღამეს მოახერხეს იქიდან გამოპარვა და მოვიდნენ და პირდაპირ ჩვენი გადაღებაზე მოვიდნენ და აი შემომიყვანეს გამხდარი ორი, აი გალეული ორი ბიჭი და მეუბნებიან, აიო ნახე რა სწובიან, აი ზუსტად რა გეგონება და თან ჩვენთან მოვიდნენ, ხა ამხელა ტერიტორია იყო რაღაც, მაინც და მაინც გადაღებაზე მოვიდნენ და იმ მომენტში, იმ მომენტში ზუსტად ამ სცენას ვიღებდით ჩვენ რა და აი ესეთი რაღაცა იქ ძალიან ბევრი ესეთი რამე მოხდა. მე ერთხელ აფხაზებმა შემოხო ხედავდნენ ამას ყველაფერს და ეხლა მე იქავარ გაზრდილი უამრავი მეგობრები მყავს და ეხლაც მყავს და როგორც იყო ჩემი ცხოვრების და სულის ნაწილი, ისე დარჩება ყოველთვის, როგორც არ უნდა ვიჩხუბოთ ერთმანეთთან, ეხლა ძმებით ჩხუბობენ და ქართული ისტორია გაჯერებულია ერთმანეთთან დაპირისპირებით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ და აფხაზები ერთმანეთს დავკარგავთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ესე არ არის და არც იქნება არასოდეს, იმიტომ რომ ჩვენი ერთმანეთის მოგლეჯა შეუდროებით კი არა, საერთოდ შეუძლებელია. და უამრავად ეკიდან შემომითვალეს ერთხელ, ეხა იქ ვიცნობდი, მიცნობდნენ, რომ ისო ეს კასეტა გამოგვიგზავნოს და ერთ პოზიციას დაუთმობ, რომელიც უნდა. მე მგონი შეჯამე ვისფრი შეგვიძლია ვთქვა და მოუწოდოთ ალბათ ყველას, რომ აუცილებლად ნახოთ ეს ფილმი, განსაკუთრებით ახალი თაობისთვის იქნება ძალიან საინტერესო, ახალგაზრდებისთვის. მე მინდა სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ ყველასთვის. ხოთხრა, წარმატებებს გისურვებთ რეკლამის დროა და დაუბრუნდებით. დაუბრუნდებით რეკლამის. წარმატებას გისურვებთ. Trendy, my daughter.